საღამშვიდობის ამირან. ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს გაცემის სტუმარი ხარ. მაყურებელს მინდა უთხრა რომ ჩვენ ვიყოფებით კაფე გარდენში, ამ შესანიშნავ გარემოში, ვისაც მათ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხაბ დაგვითმეს და მოგცეს საშუალება რომ გადაგვეყო. ჩემი გაცემის სტუმარი ქორეოგრაფი ამირან პაიჭაძე. ვფიქრობ რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე ვისაუბრებ. დღეს საღამშვიდობის კიდევ ერთხელ. გამარჯობა ზვიად, დიდი მადლობა მოწვევისათვის. შევიცადოთ რომ საინტერესო საუბარი გამოგვივიდეს. ეჭვიც არ მიპარება, იმიტომ რომ სანამ მოგიწევდი თქვენ ეთერში, ძალიან ბევრი ინფორმაცია მოვიპოვე თქვენ შესახებ. და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო საკითხებში კომპეტენტური ადამიანი ხართ და გაქვთ ლეგიტიმაცია უამრავ მნიშვნელოვან საკითხებზე ისაუბროთ ქორეოგრაფიის ირგვლივ. მაინც დავიწყოთ ბავშვობით ტრადიციულად. აღნიშნე კიდეც სანამ ჩაწერას დავიწყებით, რომ პროფესია ხო ცეკვა. ცეკვავთ უკვე დიდი ხანია. კი. ბავშვობის ასაკიდან შემიძლია გითხრათ, რომ გატაცება ჩემი და სურვილი რომ ვეზიარო ქართულ ქორეოგრაფიას უშუალოდ გამოიწვია ჩოხამ და ქილამ, მასრენმა. აი ატომღაც მეგონა რომ იქ ტყვიებიდო ეს ჩოხა იყო რაღაც ესეთი ეროვნული კაცური სამოსი და ძალიან დიდი სურვილი მქონდა რომ ეგ ჩამეცვა ტანთ და იმ სასწავლებელში სადაც მე ვსწავლობდი, ეს არის ბათუმის მე-16 საშუალო სკოლა, იყო ქორეოგრაფიული წრე. საერთაშორისო წარმატებული წრე, წარმატებული ანსამბლით, წარმატებული ხელმძღვანელით და 10 წლის ასაკში ჩემი სურვილით გადავწყვიტე. ესე იგი, ოჯახური ტრადიციები არ ქონია თავშად ქორეოგრაფიასთან, უბრალოდ თქვენი გადაწყვეტილება იყო პატარა ბატონო. ესე 10 წლის ასაკში თქვით რომ გინდა ცეკვა. ხო, მინდა ცეკვა, იმიტომ რომ მინდა ჩავიცვა, მოდი ესე ვიტყვი, ჩექმა, სულ არ ვიცი რა ქვია ამ ჩექმას, ეს აზიურები და მინდა ჩავიცვა ჩოხა, რომელშიც არის ტყვია ჩაწყობილი და ხანჯალი. რაღაც აი სურვილით წამოვედი. როგორ შეხვდა ოჯახის წევრები ამ ფოსტს? სხვათა შორის წინააღმდეგობა არ გაუწევიათ პირველ ეტაპზე, იმიტომ რომ ფიქრობდნენ რომ ეს იქნებოდა ბავშვური გადაცება და თან ხა 10 წლის ბავშვი რომ გამოთქვამს სურვილს თავის ეს არ არის ჩვეულებრივი მოვლენა და პირიქით სასიხარულო ძალიან. კი. დავიწყე ცეკვა სკოლის ანსამბლში, თემურ ბიბილეიშვილის ხელმძღვანელობით. წარმატებულად მიასპარეზეთ როგორც ადგილობრივ ოლიმპიადებზე, ისე საბჭოთა კავშირის პერიოდი იყო მოგეხსენებათ მაშინ და ძალიან ბევრი ოლიმპიადები ტარდებოდა არა მარტო საქართველოს, არამედ საბჭოთა კავშირის მასშტაბით. აი პირველი წარმატებები, როგორც ინდივიდუალური ქორეოგრაფიის შემსრულებელი, ასევე მასიური ქორეოგრაფიის შემსრულებელი მეზიარე მე-16 საშუალო სკოლის ანსამბლში. შემდეგ იყო პერიოდი ახალგაზრდული ანსამბლი, ქალაქ ბათუმის ახალგაზრდული ანსამბლი, რის შემდეგ ჩემ წინაშე დადგა არჩევანი, გამეგრძელებია ეს ხაზი პროფესიონალურად, თუ გამეგრძელებია სწავლა სხვათა შორის განათლებით მენეჯერი ვარ, დამამთავრებული მაქვს უმაღლესი, მაგრამ რატომღაც ის რომ იმ პერიოდში მე თვითონ გავუმდიოდა კარგად, ვატყობდი ამას და მოთხოვნაც იყო ჩემთვის, ხელი შეუწყო ამ გადაწყვეტილებას იმან, რომ 16 წლის ასაკში მიმიწვია საჭარის სიმღერისა და ცეკვის სახელმწიფო ანსამბლში მოცეკვავე. აი აქედან უკვე 4 ეგ იყო წარმოუდგენელი შეთავაზება 16 წლის ბავშვისთვის. ვინ იყო მაშინ ქორეოგრაფი? თემურ ბიბილეიშვილმა დაიწყო ხელმძღვანელობა აჭარის სახელმწიფო ანსამბლის, ლექსო მელოა იყო ქორეოგრაფი და ამათგან მივიღე შემოთავაზება, რა თქმა უნდა. აი აქ ხდება უკვე ოჯახში ცოტა წინააღმდეგობა, სადაც ხედავენ რომ ჩემი ხაზი უკვე რადიკალურად იცვლება და შიში იმის რომ მარტო ქორეოგრაფიაში მივდივარ და ზედმეტად რას ფიქრობთ ამ შიშს რა იწვევს ხოლმე? ალბათ არის კავშირში გარკვეულ ფინანსურ მდგომარეობასთან, ხო? ერთ-ერთი მიზეზი რის გამოც წინააღმდეგობას წევენ ხოლმე როგორც წესი, პროფესიის შერჩევის დროს, რამდენად რენტაბელურია ესა თუ ის პროფესია. ანუ მე ვფიქრობ ხო იმ დროისათვის ალბათ ამ ცეკვით ჩემი ხვალინდელი დღე არ წარმოედგინა ჩემ მშობლებს, თუმცა გავიდა წლები და თვითონვე აღიარენ ეს შეცდომა და მაყოფილებიც არიან რომ ამ ხაზს გავყევი მე პროფესიონალურად. როგორც მშობელი ახლა მეც ალბათ და ჩვენაც ვფიქრობთ დღეს რომ ჩვენი შვილი საით წავა და რატო წავა. თუმცა დღესაც იმ აზრისა ვართ რომ თავისუფლება უნდა ქონდეს ყველა ახალგაზრდას იმიდან გამომდინარე თუ რა დრო არის, რა ეპოქა არის და ეს მოთხოვნილება რას ებადება ახალგაზრდას უნდა მისცე თავისუფლება ამაში. ასე რომ
არ შემწდარო, არ შემიძლია თქვა. ზოგადად ხო ჩვენს გარემოში გამიმართლა. ჩვენს გარემოში ხო არჩევანი გარკვეული ხელოვნების რომელიმე სფეროს მიმართ ითვლება არარენტაბელურად და მშობლები ყოველთვის გაურბიან ამას. შეიძლება ცოტა გადავედით თემიდან, მაგრამ რას ფიქრობ, რატო არის ესე? მაგალითად, როდესაც იწყებს ბავშვი ხატვას, ან მღერის, ან არის გატაცებული ფორტეპიანოთი, ან ცეკვავს. მშობლებს ყოველთვის ურჩევნიათ უფრო, ასე ვთქვათ, პრაქტიკული პროფესია ერჩიოს. მოდი ესე ვთქვათ, ზვიად, მე არ ვფიქრობ, მე ვხედავ ამას და უმრავლესობა ხედავს დღევანდელ ჩვენ ქვეყანაში იმას, რომ აი ხელოვნებით არსებობა ცოტა წარმოუდგენელია თუ არა სხვა რაიმე ბოდიში და ეს ეკონომიურ შემოსავალზე, ეკონომიკაზეა უშუალოდ დამოკიდებული. პროფესიონალი ხელოვანი ზართულად თუ გაიტანს ჩვენ ქვეყანაში თავს. აი ეს შიში უდგას ყველა ოჯახს წინ, თვალწინ და ცდილობს რომ რაღაც ისეთი სტაბილური და სტაბილურ შემოსავალს გულისხმობ მე ისეთ საქმეს ან პროფესიას ეზერეს, რითიცაც ხვალიდელი დღე მისი წარმატებული იქნება როგორც მოქალაქის, რომელიც შეძლებს უზრუნველყოს ოჯახი, უზრუნველყოს მომავალი და ასე შემდეგ. ეს ჩანს რეალურად, თუმცა მაინც ვართ ბევრი საქართველოში ხელოვანები, მიუხედავად დეფინიცია, როდესაც ამასთან დაკავშირებით არის გართულება, მე ვფიქრობ, რომ არის ამდენად არ არსებობს ესე კონკრეტულად პროფესიაში რეალიზება, ხო? აუცილებლად რეალიზება უკავშირდება ფინანსურ მდგომარეობასთან. რა თქმა უნდა. შესაბამისად, როდესაც იღვიძებ დილით და წლებია უკვე მიძღვნილი გაქვს საკუთარი თავი, ენერგია, დრო უზარმაზარი. ანუ ჩადებული გაქვთ ცხოვრება თქვენი ამ პროფესიაში. გაქვთ რეალიზების განცდა? იცით რა არის? მიგაჩნიათ რომ რეალიზებული ხართ? უკვე აი ეს საკითხები აღარ მაწუხებს, იმიტომ რომ უკვე შეგუებული ვარ იმას, რაც მაქვს. მოდი სწორად ვთქვათ, შეიძლება ამაზე მეფიქრა ცოტა ადრეულ პერიოდში, მაგრამ იმდენად შევტოპე ამ ჭაობში, იმდენად შინაგანი გახდა ეგ და არა მარტო ჩემთვის, ჩემს ირგვლივ ყოფისთვის, მეგობრებისთვის, ოჯახის წევრებისთვის, საზოგადოებისთვის, რომ ჩემთვის ეს ყოფა უკვე ნორმალურია და არავითარ შეურაცხყოფას ან თუ გინდა რაღაც კი არის მომენტები, როდესაც ეკონომიურად უჭირს ადამიანს, მაგრამ ეს ნაკლებად პრობლემატურია ჩვენში უფრო მეტად დღეს მაგალითად ვფიქრობ იმაზე, რომ რა პროდუქცია შევქნათ მე შემოქმედებით და არ მაწუხებს რო გითხრათ, რომ ალბათ იმიტომაც არ მაწუხებს, რომ არც ამაქვს ისეთ მცირე შემოსავალი, რომ მიჭირდეს. აი კონკრეტულად. თორე დღეს ხართ ქორეოგრაფი, ყავთ უამრავი ბავშვები. საერთოდ ქალაქში ცნობილი ხართ როგორც საკმაოდ მკაცრი ქორეოგრაფი და მიუხედავად ამისა ასევე მაქვს ინფორმაცია, რომ ბავშვები, რომლებიც თქვენთან მუშაობენ, ძალიან დიდი სიყვარულით და პატივისცემით არიან განწყობილი, მიუხედავად ამ სიმკაცრის, დისციპლინური ხართ ძალიან. მაგრამ არსებობს საერთაშორისო სტანდარტი. დღეს სივრცეები გახსნილია, შესაბამისად უამრავი საშუალებაა გახვიდეთ საერთაშორისო კონტაქტებზე და ვიცი, რომ ამ კუთხითაც მუშაობთ. მოდით ამის შესახებ მესაუბრეთ. რაც შეეხება საერთაშორისო სტანდარტებს, წლების განმავლობაშია ჩვენი ანსამბლი ფუნქციონირებს, ამ წლებმა თავისი შედეგი გამოიღო. ნელ-ნელა, რა თქმა უნდა, ეტაპობრივად ჩვენი შემოქმედების პერიოდის განმავლობაში საშუალება მოგვეცა, როგორც პირადი ურთიერთობა დაგვემყარებია სხვადასხვა ქვეყნის კოლექტივებთან, უშუალოდ მათ ხელმძღვანელებთან, როგორც მეგობრებთან, ასევე დღევანდელმა ესე განვითარებულმა ცხოვრებამ და სოციალურმა ქსელმა დაგვეხმარა ძალიან ჩვენი ანსამბლის პოპულარიზაციაში. რაში გამოიხატება ახლა ეს? არ არსებობს პერიოდი, რომელ პერიოდშიც არ გქონდეს მოწვევა სხვადასხვა ქვეყნიდან, სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობა, თუმცა ყველგან წასვლას ვერ ვახერხებთ ფინანსური მდგომარეობის გამო, აქედან გამომდინარე ავწყვიტავთ ამ ურთიერთობას, მაგრამ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ამოვირჩიოთ ის ქვეყანა და ის პროექტი, რომელიც ჩვენთვის მისაღები იქნება, როგორც ეკონომიურად, ისევე პროფესიონალური თვალთა ხედვით. მე გულისხმობ არის ფესტივალები, არის კონკურსები და წლის დასაწყისში ალბათ ვადგენთ ესეთ ბიზნეს გეგმას, რომ ვიტყვიო, რომ აი წლის განმავლობაში ჩვენ საით უნდა წავიდეს. რაც შეეხება მოსწავლეებს, ისინი მოდი როგორ თქვა, მაგაზე ოდნავ მოგვიანებით. მაინც მინდა ხაზი გაუსვა, მე ყოველთვის როდესაც ხელოვნების სფეროს ადამიანებს ვიწევ გადაცემაში პროექციაში, მაგათაც ავიღოთ მომღერლები. რომლებიც შეიძლება ძალიან ნიჭიერები არიან, საოცარი ვოკალი აქვთ, მაგრამ სულ აღნიშნავ ხოლმე, რომ გადაცემის დასრულების შემდეგ ერთგვარი სევდა მაქვს. იმიტომ რომ პრაქტიკულად არ არსებობს ბაზარი. ამიტომ ყოველთვის ვცდილობ უფრო ვისაუბრო
საკითხებზე, რომლებიც ამა თუ იმ სფეროს ირგვლივ დგას პრობლემების სახით. და მაინც მინდა გავუშვათ ხაზი. იგივე თუნდაც აღნიშნეთ საერთაშორისო ურთიერთობები, ხო? გასვლები. რამდენად ახერხებთ დავუშვათ ბიზნესმენების დაინტერესებას, ან სახელმწიფოს დაინტერესებას, სამინისტროების დაინტერესებას, რომ დაგიდგნენ გვერდით და ესა თუ ის მივლინება, ანუ გასტროლები ზვიად დღევანდელ ჩვენს სახელმწიფოში არსებობს რამოდენიმე პროფესიონალური კოლექტივები, მაგრამ რაც შეეხება საბავშვო კოლექტივებს, და მოდი ჯერ არ შევეხოთ ამ საკითხს ამ ხრივ, საბავშვო კოლექტივებს ამათ დაფინანსება არ არის ისე ძლიერი, როგორც მაგრამ არის მშვენიერი პროექტები, მე მაგალითად მადლიერებით მინდა აღვნიშნო ჩვენი ადგილობრივი განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ქვეპროგრამა კონკურსებში, ფესტივალებში და გამოფენებში მონაწილეობის ქვეპროგრამა, რომელიც ატარებს კონკურსის ხასიათს, სადაც შეუძლია მიიღოს ადგილობრივმა ნებისმიერმა პიროვნებამ თუ ერთბაშად რეკლამაზე გამოვდის, მაგრამ მადლიერების გზნობით ვამბობ ამას, რომელიც წყალობით ჩვენ უკვე მესამე წლის განმავლობაში, როგორც გამარჯვებული ერთ-ერთი ეტაპის გვიწევს საზღვარგარეთ მოგზაურობა სახელმწიფოს დაფინანსებით. აი ეს პროექტი რამოდენიმე წელია შემოვიდა ჩვენს სამყაროში, ღირსნი ღებულობენ ამას და მადლობელი ვარ განგების, რომ მათ შორის ერთ-ერთი ჩვენცა ვართ. და ეს ერთბაშად ახალისებს მონაწილეებს და აი ანსამბლის წევრებს, რომელსაც ყოველგვარი ეკონომიური ხარჯის გარეშე უწევთ იმ პროექტზე გასვლა, რომელიც საინტერესოს ითვლება ჩვენთვის. ხოლო რაც შეეხება ინდივიდუალურია ყველაფერი, როგორ ინტერესდება ბიზნესმენი ამ სფეროთი, ან რითი გამოიხატება ბიზნესმენის დაინტერესება. სამწუხაროდ მე არ ვიცნობ ისეთ ბიზნესს, არ არის საუბარი ამირან პაიჭაძეზე ან სამ მწვერვალზე, თუ ყავს მას ისეთი ქველმოქმედი ბიზნესმენი, რომელიც აფინანსებდეს, არ ვიცნობ ადამიანს, რომელიც აი ესეთ პროგრამას თავის კომპანიაში დებდეს და ფიქრობდეს, რომ მოდი ჩვენ წარჩინებული დავიღოთ. თუმცა ინდივიდუალურად არ გამოვრიცხავ, რომ არის ესეთებიც, მადლობა იმათაც, ვინც აკეთებს ესეთ საქმეებს, ხოლო ეს მასიური ხასიათი, რომ სურვილი ქონდეთ ბიზნესმენებს დაფინანსების და ამას მისცენ პერმანენტული სახით. სამწუხაროდ ჯერ არ აქვს ჩვენ და ეს სიგურადია ვიცი რომ არაერთხელ გქონიათ საინტერესო ნაბიჯები გარკვეული ინოვაციების თქვენ სფეროში. რაც აუცილებელია. კეთახობით აუცილებელი რო არის, თუმცა მაგაზე უნდა ვისაუბროთ, მაგრამ რამდენად რთულია ეს და საპასუხისმგებლოა ან თუ გახსოვთ რაიმე განსაკუთრებული კრიტიკა, როდესაც დავუშვათ მსგავსი. მოდი სანამ კრიტიკაზე ვისაუბრებთ, მაინც გავუსვათ ხაზი იმ პროექტებს, რომლებიც დავუშვათ, იმ ინოვაციებს, რომლებიც დავუშვათ თქვენ გააკეთეთ ამ სფეროში. მე დავიწყებ აქედან, რომ ყველაფერი ახალი არის საინტერესო. და ამ ინტერესის ირგვლივ არ უნდა დარჩენ მხოლოდ შენ მარტო და ეს უნდა აინტერესებდეს იმ მონაწილეებს, რომელთა ერთადაც შენ ქმნი ამ პროექტს და ეს არის ძირითადად მოცეკვავეები, ის ახალგაზრდობა, რომელთა ძალით იქმნება რაღაც ახალი. მოგეხსენებათ თავიდან ფუნქციონერებს ან მწვერვალი და უშუალოდ ის ქართულ ფოლკლორზეა გადასული და ქართული ფოლკლორის ნიმუშებს ამუშავებს, მაგრამ ძალიან საინტერესო პროექტები შემოგთავაზეს, რომლებიც შერკინება ცოტა შეგვეშინდა, თუმცა დავიწყეთ ნელ-ნელა და აღმოჩნდა მონაწილესათვისაც კი საინტერესო, აი ელემენტარულად შოუ პროგრამებში მიღება, მონაწილეობის მიღება, ადრე როდესაც სახელმწიფო ანსამბლში მოღვაწეობდი, ძალიან კარგი საახალწლო შოუ პროგრამები გამოგვივიდა ჩვენ გუნდთან ერთად, იმდროინდელ გუნდთან ერთად. შემდეგ დღევანდელი დღით უკვე შეიძლება ითქვას, რომ ანსამბლი მონაწილეობს უშუალოდ ჩემი ხელმძღვანელობით, რამოდენიმე პროექტი გავახორციელეთ, ეს იყო დედის დღისადმი მიძღვნილი პროექტი, ეს იყო ახლა სირაბიძეს ძალიან საინტერესო ფლეშმობი. ეს იყო ამერიკის დღეებთან დაკავშირებით ეხლა ხანს 1 ივნის მოუწყვეთ შეზღუდული პასუხისმგებლობის მქონე ბავშვებს ეს რაღაც და ეს არ იყო ქართული ფოლკლორი, ეს იყო თანამედროვე მუსიკისა და ქართული სინთეზი
და ნუ რამდენად კარგი გამოვიდა ეს უკვე სხვისი შესაძლებელია, თუმცა ჩვენთვის იყო საინტერესო, იმიტომ რომ იყო სიახლე და ვცდილობთ რომ ამ სიახლეებს არ დავანებოთ თავი და პარალელურად იმისა რომ ვაკეთებთ ჩვენს ძირითად ეროვნულ ფოლკლორის საქმეს, გავაკეთოთ სხვა მიმართულებითაც მივიღოთ მონაწილეობა. ამაში თქვათ ზვიად ესე რომ პირველ ნაბიჯებს თქვათ დაწყებები ვართ და ვნახოთ რა არის. რომ არსებობს ეს ერთგვარი გაგება კომერციულობის, რომელიც შეიძლება ვისთვის როგორი დეფინიციაა, მაგრამ საინტერესოა თავისთავად. გაქვთ იდეაში რაიმე კომერციული პროექტი, რომელიც დავუშვათ საინტერესო ფინანსურ მდგომარეობასთან არის ასოცირებული. და თავისთავად თანამედროვე მსოფლიოში ვართ, პრაგმატული გარემოა ძალიან და აუცილებელია ხელოვნებასთან ერთად კომერციული მხარე, რომელიც მნიშვნელოვანესია. ეს რაღაც არქაული დამოკიდებულება, რომ ხელოვანი უნდა იყოს ღატაკი, ხელოვანი უნდა იყოს მშიერი, მე მგონი ეს თქმა აღარ არსებობს. კეთხვი ახლავე ისევ მომიწევს წინა პერიოდში გადახედვა და გადასვლა, სადაც ამის საშუალება იყო და რატომ იმასაც დაგისაბუთებ და რამოდენიმე პროექტს შევეჭიდეთ, რომელიც ეხლა მაშინვე პირდაპირ 4 წლის პერიოდს გვაძლევდა წინსვლას ევროპაში კომერციულ გასვლას. ეს შეეხება იმ პერიოდს, როცა სახელმწიფო ასავს მოვაწევდი. რაც შეეხება დღევანდელ პერიოდს, არ ვფიქრობთ და ვერ ვფიქრობთ, იმიტომ რომ ზოგადად ესე ვთქვათ, რა გჭირდებათ ამისთვის? თქვენ ხო შეგიძლიათ? ხელისშემშლელი პირობები ზვიად არის ის, რომ დღეს ანსამბლი მწვერვალის ასაკი არ არის მოზარდთა ასაკი, რომლის კომერციაზე მუშაობა უშუალოდ ნებადართული იყოს. ბავშვები, რომლებიც არასრულწლოვანები არიან, იმათი კომერცია. კერძოდ რამდენი წლის არის დაახლოებით? გეტყვით, ანსამბლ სტუდიები არის 14 წლამდე ასაკის ბავშვებით დაკომპლექტებული, 14-დან 16-17 წლამდე ასაკის ბავშვებით არის დაკომპლექტებული ახალგაზრდული ანსამბლი მწვერვალი. ამიტომ ფიქრი იმაზე დიდ კომერციაზე ცოტა მიუღებელია, იმიტომ ევროპაში ამ ასაკის ბავშვებთან კომერციული მოღვაწეობა და საერთოდ მიუღებელია, რაც არ გარკვეულ ფიზიკურ ზეწოლებთან კავშირში ტრეფიკინგად ითვლება ერთგვარ უხერხულობას ქმნის. ამიტომ ჯერ სანამ ასაკობრივი ზღვარი ჩვენთან არ აიწევს, მე მოგეხსენებათ რომ ესენი არიან მწვერვალის შვილობილები და თუ შენარჩუნდება მწვერვალი იმ სახით, რომ მწვერვალის მონაწილეები იქნებიან ასაკოვანი დამოუკიდებელი პიროვნებები, ეს სრული ასაკს რომ მიაღწევენ, აი მაშინ შეიძლება. ამიტომაც ვერ ვფიქრობ. თუმცა მოდი ვისაუბროთ რატოა ძნელი. მიუხედავად აი სხვისი მიუხედავად იმისა, რომ ქართული ქორეოგრაფია ისედაც თვითყოფადია, დღეს ბაზარზე მისი დამკვიდრება გახდა ძნელი მსოფლიო ქორეოგრაფიის მასშტაბში. აქ რამოდენიმე ანსამბლი შეიძლება თითებზე ჩამოთვალოს საქართველოში პროფესიონალური ანსამბლი, რომელიც ებრძვის კომერციას და ფიქრობს თვით დამკვიდრებას მსოფლიო ბაზარზე. ხელისშემშლელი პირობები უფრო მარკეტინგია, ვიდრე თვით პროდუქცია, რომელი პროდუქციაც უკვე შეფუთვის თემაა. შეფუთვის და გატანის თემა. სხვათა შორის დასაწყისში მინდოდა მეკითხა გადაცემის გასაგებია რომ ჩვენ ძალიან დიდ პატივს ვცემთ ჩვენს ქორეოგრაფიას, ამაზე ვსაუბრობთ, სტუმრები არიან მოხიბლულები, ქვეყნის ფარგლებს გარეთ რომ გავდივართ ჩვენი ანსამბლებით იქ. დიდი გამოხმაურება მოყვება ხოლმე. მაგრამ რეალურად რა ადგილი უჭირავს მას მსოფლიო ქორეოგრაფიაში? ანუ რა ღირებულების არის? მე ვიტყვი რომ მსოფლიო ქვეყნების ფოლკლორში ერთ-ერთი გასაგებია რომ ჩვენ ძალიან გვყვარს ჩვენი ცეკვა. არა, მიკერძოების გარეშე რეალურია, იგრძნობა ყველგანაც. აი ესე იგი ჩვენი პეცი გვაქვს. ჩვენი, რა თქმა უნდა, თვითყოფადია ქართული ქორეოგრაფია, იმდენად თვითყოფადია, რომ ნებისმიერი მე შეურაცხყოფას არავის არ ვაყენებ, მაგრამ მეტნაკლები დონის შემსრულებლები არსებობს ჩვენს ქვეყანაში, ნებისმიერი დონის შემსრულებელიც კი ძალიან დიდ მოწონებას იმსახურებს აი მსოფლიო დონის ფესტივალებში, სადაც წარმოდგენილია რამოდენიმე ქვეყანა.
კონკურსებში არ არსებობს ქართული კოლექტივის აპრიზო ადგილის გარეშე რო დარჩეს. ეს თვითონ მეტყველებს იმაზე, რომ ჩვენი ქორეოგრაფია ერთ-ერთი წამყვანია მსოფლიო ქორეოგრაფიული ოჯახებს შორის. მე გულისხმობ, რომ აქ არის ინდური, ესპანური, რუსული, უკრაინული ქორეოგრაფია, რომელიც ჩემი თვალსაჩინით არის ერთ-ერთი. რომ ესპანურს უფრო იცნობენ. ხო, ესპანურს უფრო. იმიტომ რომ ის არის ესპანეთი და სხვათა შორის აღნიშნე კიდეც, რომ გეოპოლიტიკური მდებარეობა ხო არ გვიშლის ხელს, რომ ჩვენი ცეკვა იყოს უფრო ცნობილი. მოდი ნუ დავივიწყებთ იმას, რომ წლების განმავლობაში რუსული, ქართული და უკრაინული ქორეოგრაფია იყო რუსული ქორეოგრაფიად მოაზრებული. ხო, ნუ ეს იდენტიფიკაცია არასწორი იყო, მაგრამ უჭირავს კი მას დამსახურებული ადგილი თანამედროვე მსოფლიოში. მე სულ აღნიშნავ ხოლმე ამას და გადაცემის ჩაწერამდე გითხარით კიდეც, რომ მიუხედავად იმისა, რომ გალაქტიონი წერდა ქართულად და არის შესანიშნავი ფაქტი, რაღაც მომენტებში გული მწყდება, იმიტომ რომ თანამედროვე მსოფლიო მას ვერ გაიგებს. ძალიან პატარაა 3 მილიონისთვის. მაგრამ ცეკვა სულ სხვა ენა აქვს მას და მაინც რო იყოს ჩვენი ქვეყანა უფრო ძლიერი და გამართული პოლიტიკურად, ეკონომიკურად, თუ იქნება უფრო მეტად ქართული ცეკვა ცნობილი, რას ფიქრობთ, იგივე მარკეტინგზე რო ვისაუბრეთ? ნუ პირდაპირ კავშირში რო არის ფინანსები, კომერცია და სახელმწიფოს ხარდაჭერა, ეს უდავოა. ძალიან ხშირად მქონია შემთხვევა, ჩემი პროფესიიდან გამომდინარე და იმ სხვადასხვა პროფესიის ადამიანებთან კონტაქტიდან გამომდინარე, მქონია შემთხვევები, როდესაც ერთად ეს არის ახალგაზრდებში, მიგრძნია უზარმაზარი პოტენცია ამა თუ იმ მიმართულებით. გაქვთ შეხება პატარებთან, ბავშვებთან. და ძალიან სენსიტიური პროფესია აქვს. პედაგოგი ხართ უკვე, ქორეოგრაფი ხართ და ძალიან რთულია ალბათ. ეს და სხვათა შორის გუშინ საუბრობდნენ, გადაცემაში უსმენდი, ზღვარი, რომელი ასაკიდან შეიძლება ადამიანმა დაიწყოს პედაგოგიური მოღვაწეობა. რამდენად დიდი პასუხისგებლობაა ბავშვებთან ურთიერთობა და თუ გაქვთ შემთხვევები, როდესაც გრძნობთ უზარმაზარ პოტენციას და ხედავთ ამა თუ იმ ადამიანის ახალგაზრდის მომავალს თქვენს პროფესიაში. რაც ძალიან სასიამოვნოა, როდესაც განსაკუთრებულად ნიჭიერი ბავშვი მოხდება პედაგოგის ხელში. ეს არის ხელა ესთეტური სიამოვნება. ზვიად 25 წელია უკვე ბავშვებში მოღვაწეობ როგორც პედაგოგი და სწორად აღნიშნე და მე ქორეოგრაფი. ბავშვებთან ურთიერთობა დროს სავალდებულოა არა ის თუ შენ როგორ ცეკვავ ხარ, ან რა შეგიძლია ქორეოგრაფიაში, არა ის უპირველეს ყოვლისა თუ როგორ მიუდგები ბავშვს, როგორ მიუტან შენ სათქმელს, როგორ შეეჩვევი ბავშვს და ყველა ბავშვი ინდივიდია. მე ვთვლი, რომ სანამ ბავშვთან სერიოზულ შემოქმედებას იწყებს ადამიანი, მანამდე უნდა შეეჩვიოს როგორც პედაგოგი და მოსწავლე ერთმანეთს. ამის რამოდენიმე სხვადასხვა ხერხი არსებობს. სულ არ არის საჭირო ქორეოგრაფიული გაკვეთილები, უბრალო საუბარი, უბრალო მისი აზრის მოსმენა და აქედან გამომდინარე სირთულეს წარმოადგენს ის, რომ ქორეოგრაფებს ყოველთვის უწევს მასასთან მუშაობა და არა ინდივიდთან. ყველასთვის ცნობილია, რომ ქორეოგრაფი არის მკაცრი, რაც განაპირობებს იმას, რომ როდესაც გიწევს ბავშვების ბევრ რაოდენობასთან ურთიერთობა, პრაქტიკულად სამხედრო პროფესია, დისციპლინური. ჩვენ ვთვლით, რომ ამის გარეშე წარმატების მიღწევა ფაქტიურად თვით ქართული ცეკვაც და ის სტრუქტურაც ისეთია, რომელიც მოისწრობს დახვეწილობას, ხაზს, სინქრონს, ერთიანობას და ამიტომაც გამსგავსებენ სამხედრო სტრუქტურას თითქოს და თუმცა სასიამოვნოა რა თქმა უნდა ბავშვი ნიჭიერი, რომელიც შენს გვერდით ყველა ბავშვი ხო ერთნაირად ვერ ითვისებს, ყველა ბავშვი ხო ერთი და ის დრო არ ჭირდება, რომ აითვისოს ის რაც შენ გინდა რომ გამოვიდეს. ხასიათზე მუშაობთ ხოლმე, იმიტომ რომ ნებისმიერ ცეკვას აქვს თავისი ხასიათი. რამდენად რთულია დავუშვათ ბავშვს მიაწოდო სწორად რა განწყობით უნდა მოგვაწოდოს ესა თუ ის ცეკვა დავუშვათ. ხასიათზე და ემოციაზე მუშაობა ერთ-ერთი ნაწილია ქორეოგრაფიის შემადგენელი, რომელიც აუცილებელია თუ გინდა რომ შენი ქორეოგრაფიული ნიმუში წარმოადგენდეს ზუსტად იმას, რაც გაქვს ჩაფიქრებული. ამით არის ქართული ქორეოგრაფია მდიდარი, რომ თითქმის ყველა კუთხის და ყველა ჟანრის დამახასიათებელი ქორეოგრაფიული ნიმუშებია.
ბავშვი ამით არა მარტო ქორეოგრაფიას, აი ყველა კუთხის ხასიათს, ყველა კუთხის ისტორიას სწავლობს, ცდილობს მიიღოს სამსახიობო ოსტატობა და მიუხედავად იმისა, რომ ძნელია იმ დროს სცენაზე დგომა და იმ მილეთნაერთებების კეთება, ის უნდა სახით, მიმიკით უნდა ხატავდეს იმ ხასიათს, რომელი ხასიათიც ამ თუ იმ ანუ ამ პრაქტიკული სამუშაოების პარალელურად არის თეორიული რა თქმა უნდა, ამის გარეშე არ არსებობს. ხო, ამა თუ იმ ცეკვის ისტორია დაუშვათ. არ შეიძლება ბავშვთან არ მოყვე ანეკდოტი. არ შეიძლება ბავშვთან არ ისაუბრო, რა თქმა უნდა, მის ასაკთან შესაფერის სერიოზულ თემასთან, რაც ბავშვს გაეგება და იმ ასაკის ბავშვი აღიქვამს. აქედან ყალიბდება, მე ვახსენე, რომ ინდივიდუალურადაც უნდა მოახერხოს ხელმძღვანელმა ბავშვებთან ურთიერთობა, რამე თუ ისინი განსხვავდებიან სულ ყველა და სიმკაცრის, დისციპლინის წყალობით მოიყვანოს ყველაფერი ერთ ყალიბში, რომ შენი ქორეოგრაფიული ნიმუში იყოს წარმატებული. მე ესე ვთქვი. ეხლა ცოტა ხუმრობით ვიტყვი, დედა პედაგოგი მყავს და ხშირად საუბრის დროს ვეხუმრები კიდევაც. შენ ახსნი გაკვეთილს და მასწავლე როგორც მოამზადებს, ის ერთ ნიშანს უწერ და გადადიხარ შემდეგზე, მაგრამ ჩვენ იძულებულები ვართ, რომ სულ ყველა საუკეთესოდ თუ არ მომზადდა, ისე შემდეგზე ვერ გადავდივარ. ამით ფუჭდება უკვე საერთო ხაზი. ამით ეხლა როგორ შევადრი თუ სკოლის პედაგოგის ან ქორეოგრაფიული პედაგოგის სიმძიმეს, მუშაობის სიმძიმეს, მაგრამ ამით განსხვავდება, მე ესე ვთვლი, განსხვავდება ჩვენი მუშაობა იმით, არის ძნელი, იმიტომ რომ სავალდებულოა და საჭიროა წარმატებისათვის ერთიანი ყალიბი რომ კონდეს უყურეს. ანუ ყველა ბავშვი უნდა იყოს წარმატებული. რა თქმა უნდა, არის მეტნაკლებად წარმატებულები, ნიჭიერები და შენ ვიკითხე რომ რა გრძნობა გეუფლება, როცა ეს შენს გვერდით არის ნიჭიერი მოსწავლე. ეგ არის ყველა პედაგოგისთვის, რა ვიცი, ბედნიერი სამუშაო წუთები, როდესაც აი მისი ნიჭის ხარჯზე შენ თვითონ უფრო მეც აძლევს საკუთარ თავს. იზრდები კიდევაც ბავშვის ნიჭის ხარჯზე და აძლევს საკუთარ თავს უფრო მეტის უფლებას, რომ მისცე დავალება და გამოავლინოს მან თავისი შემოქმედება. მე ხდება ცხოვრების განმავლობაში ისეთი რაღაცები, რომელიც მაგალითად მე ღირსა, რომ შენი მოსწავლე უკვე ხდება წარმატებული აი ამ სფეროში, შემოქმედებაში და ხელოვნებაში. ეს არის ალბათ ტოლფასი იმისა, რომ შენი შვილი არის წარმატებული რა, ესე თუ მიუდგებით. საერთაშორისო ამასიათ ყავდა პედაგოგი და თქვა, რომ განსაკუთრებით რთულია, მიუხედავად იმისა, რომ წარმატებულები ხდებიან, განსაკუთრებით რთულია გაუშვა. აღზარდე და გაუშვა, ეს ძალიან მტკივნეული პროცესია და მართლა ეგრეა? კი, მაგრამ მე ვარ შეგუებული ამას. ეგ ბუნებრივი პროცესია და მოდი ესე ვთქვათ, ამაზე უნდა ჩამოყალიბდეს. ჩვენშიც არის. კომუნიკაცია რჩება შემდეგ. რა თქმა უნდა, რჩება ყოფიერ ცხოვრებაში, თავს იჩენს ყოფიერ ცხოვრებაში, თავს იჩენს სტუმრობით, ნოსტალგიის მომენტები, როცა არის შემთხვევები მოდიან, ჩდებიან და უყურებენ ამ რეპეტიციებს. არის ურთიერთობა ქალაქში, თუმცა მე ვთვლი, რომ ეგ ბუნებრივი და ლოგიკურია. მოდი ესე ვთქვათ, უფრო ლოგიკური შეესაბამება ამას და ამისგან რომ რა თქმა უნდა დასაწყვეტია, არის შემთხვევები მართლა ნიჭიერი ბავშვიც ანებებს თავს, იმიტომ რომ ირჩევს სულ სხვა სფეროს და მიდის სულ სხვა სფეროში. მაგრამ მე ვთვლი და შეგუებული ვარ ამას, რომ ეს არის ლოგიკური, ესეც უნდა იყვეს და ესე ვთქვათ, რომ კატასტროფას ამაში ვერ ვხედავ რა. ძალიან ხშირად მე მქონია შემთხვევა ცხოვრებაში, როდესაც ადამიანები ძალიან დიდი პოტენციით, ძალიან დიდი ნიჭით შრომის უნარით ყოფილან, მაგრამ ვერ მიუღწევია წარმატება. როდესაც ხარ პედაგოგი, ადამიანი ხარ ქორეოგრაფი, ალბათ ასე თუ ისე გაქვს ერთგვარი ფორმულა ამ წარმატების და სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ ის წარუმატებლობის მიზეზი ძალიან ხშირად ყოფილა ისეთი საკითხი, თუნდაც იგივე მენტალური კორექციის საკითხი, ან დავუშვათ გარკვეული ხასიათობრივი თვისებები. მაინც რას ფიქრობთ, რა არის იმისთვის აუცილებელი, რომ დღეს ამ სფეროში ადამიანი იყოს წარმატებული? თუ არის ერთგვარი უნარჩვევების მოსწავლისთან აუცილებელი, ალბათ გარდა იმისა, რომ ის სწავლობს კონკრეტულად ცეკვას, არის აუცილებელი ალბათ მუშაობა პიროვნულ თვისებებზე, რომელიც დღეს თანამედროვე მსოფლიოში არის ძალიან მნიშვნელოვანი. კომუნიკაციის უნარი,
ენების სწავლა თუნდაც. კომბინირებულია დღეს ადამიანი და ეს რაღაცის ცალფრივად არ მოიაზრება, ხო ისე ცეკვა შეიძლება ძალიან კარგად, მაგრამ ას პარალელურად უნდა გქონდეს სხვა უნარჩვევები. თქვენ რას ფიქრობთ? რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ ესე, რომ წარმატებული ამ სფეროში არ შეიძლება იყოს, მოდი ვხეშავთ თქვათ, მარტო ხელის და ფეხის მოძრაობის, ხარტი მოძრაობის მქონე პიროვნება. წარმატებული უნდა იყვე, რომ მიყვე მრავალმხრივი განათლება. აი თუნდაც სამოდელო სფეროში არსებობს გარკვეული კრიტერიუმები და ითხოვენ გარკვეული დონის ინტელექტს, ენის ცოდნას. ანუ ეს რაღაც ბუტაფორია არ არის, ხო, მოდელი მარტო. შესაბამისად, ცოტა სხვა პრინციპებით მოქმედებს თანამედროვე მსოფლიო და ალბათ თქვენ სფეროშიც არსებობს გარკვეული მოთხოვნები, რაც აუცილებლად უნდა ფლობდეს ადამიანი იმისთვის, რომ იყოს წარმატებული. მოდი ესე ვთქვათ, აი ბავშვი ხო, არა ჩემზეა საუბარი, არამედ ბავშვი, რომელიც ეზიარა ამას. უპირველეს ყოვლისა წარმატებისთვის ნიჭი არის საჭირო, რომელიც უდავოდ ივლენს თავს შემოქმედების პროცესში. ნიჭს აუცილებლად უნდა ახდეს შრომის მოყვარეობა, პროცესი, დაუღალავი, მიუხედავად სიძნელეებისა, ნებისყოფა უკვე. ვთქვათ, რომ ნიჭის შემდეგ ბავშვს უნდა გააჩნდეს ნებისყოფა. და ამის შემდეგ ერუდირება, რაც განაპირობებს, როგორც შენა თქვი, აი თუ გინდა ენების ცოდნას, თუ გინდა სხვა ის ქვეყნის კულტურის ცოდნას, სხვა ქვეყნების ქორეოგრაფიული კულტურის ცოდნას, რაც უდავოდ სინთეზში ეხმარება ბავშვს, რომ იყოს მის სფეროში წარმატებული. აქედან გამომდინარე, საკუთარი, მოდი ესე ვთქვათ, ჩვენ სფეროში ყველა ფიქრობს იყოს ნოვატორი და ცდილობს გააკეთოს ახალი. თუმცა ამ ახლის კეთებაში ავიწყდებათ ის თუ რომელი ფესვიდან ვართ ამოსული და საერთოდ ახალი რაღაცის კეთების დროს ზოგიერთს შეიძლება მეც გამომსულია ეს რამოდენიმეჯერ, მაგრამ დამინახავს ეგ და სააშკაროზე ესეთი ნიმუში არ გამომიტანია, რაც კონტექსტში მოწყვეტილია ქართულს და იმის გამო რომ ვიყო უფრო საყურებადი, ვიყო უფრო მოთხოვნადი, მიუბაძე, აი სწორად ვამბობ, მიუბაძე სხვას. არა, ჩვენ არ უნდა დავივიწყოთ, რომ ვართ ქართული ფესვიდან. და ამ ფეზუზე ძალიან სადაო თემაა, ხო ეს ქართველობას გვართმევენ. ჩვენ რეალურად გვაქვს პრობლემა ვიყოთ თანამედროვე მსოფლიოს მოქალაქე ისე რომ ჩვენი ეროვნული პეწი კონდეს, გაგვაჩნდეს და მე ვფიქრობ, რომ ხო, მე ვფიქრობ, რომ მენტალური კორექცია ერთი წუთით არ მოიაზრებს შენი უნარჩვევების, შენი კუთხურობის, ესე ვთქვათ, კუთხურობის სწორი გაგებით, შენი ეროვნული იდენტიფიკაციის დაკარგვას, პირიქით ის უფრო ამდიდრებს ჩვენს ბუნებას, როდესაც შენ ამ ქსენოფობიურ დამოკიდებულებას ხსნი და შენ რჩები შენადვე, მაგრამ ხდება მისაღები ნებისმიერი წარმოშობის, ნებისმიერი კულტურის ადამიანი. აქ არის ზუსტად ძნელი დაიცვა ზომიერება ამ შემთხვევაში. ნებისმიერმა ზომიერება, მე გეთანხმები იმაში, რომ ეს არ გვაკარგინებს ჩვენ თვითყოფადობას, მე გეთანხმები იმაში, რომ აუცილებელია ინტეგრირება ყველა სფეროში, არა მარტო ჩემს სფეროში, ყველა სფეროში, მაგრამ რაც შეეხება ჩვენს სფეროს, რასაც აი ქართული ფოლკლორი ქვია, აქ უკვე ზომიერების გრძნობა არის საჭირო და ცოდნა ამის. რაც ამისი მაგალითები რეალურად ჩვენ გვაქვს სხვაგან გადავერეკით, მაგალითად იგივე სუხიშვილები, რომლებიც ჩემი აზრით ძალიან საინტერესო კორექციას უკეთებენ ამ ყველაფერს. ნუ მაინც როგორ შეაფასებდი შენ? დღეს ქართულ ქორეოგრაფიას აქვს თანამედროვე დინამიკა სასურველი ან დავუშვათ რამდენად ჯანმრთელია პროცესი მისი თანამედროვე მსოფლიოზე მიწოდების. მოდი ესე ვთქვათ, გადავხედოთ წარსული წინა საუკუნის საწყისებს, როდესაც ყალიბდებოდა სუხიშვილები. მე გვიცი ისტორიით. როცა მათ ჰქონდათ საკუთარ ქვეყანაში, საქართველოში კრიტიკა, იმიტომ რომ სუხიშვილებმა შემოიტანეს ქორეოგრაფიული ენა ქართულ ფოლკლორში. ჩემი სიტყვებით ვამბობ ამას, იქნებ ზოგი სპეციალისტი წინააღმდეგი იყოს ამის, მაგრამ ეს მათი აზრია, ჩემი აზრი ეგ არის. გავიდა პერიოდი და დავინახეთ სულ ყველა რაოდენ წარმატებულია სუხიშვილის ანსამბლი უკვე საუკუნეა, ხო? ხდება თაობათა ცვლა და სუხიშვილი დღევანდელ
დროს აკეთებს ისეთ ნაბიჯებს, რომელი ნაბიჯებით ისევ მიუღებელია ნაწილი კრიტიკოსებისა. თუმცა მე ხას უსვებ, მიუღებელია ნაწილისთვის, რომ ნაწილისთვის სულ ცოტა დრო გავიდა იმის შემდეგ, რაც უხიშვილების ანსამბლმა თავისი ნოვატორობით, მოდი აქედან დავიწყოთ, დაირქვა სახელი ქართული ეროვნული ბალეტი. რაც თვითონ მიუთითებს იმას, რომ მისწრაფება ქართული ეროვნული ბალეტისკენ აქვენ, რაც ერთბაშად ხსნის კითხვებს თუ რატოა ეს ამოზირკული აი ფოლკლორიდან. მე ვთვლი ესე რომ ისინი დგანან ძალიან კარგ გზაზე, რომლებიც ძალიან ბევრს მიუთითებს მომავლისაკენ და დღესაც რეალობაა ის, რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო, ერთ-ერთი კი არა, ყველაზე უფრო წარმატებული ანსამბლი დღეს სულხიშვილებია და იქ მოღვაწეობა, მათთან ურთიერთობა ძალიან სასიხარულო უნდა იყოს ყველა შემოქმედების ადამიანისათვის. ძალიან საინტერესო პროექტებს ახორციელებთ და თუ გაქვთ ერთგვარი უკმარისობა საშუალებების, სადაც ამ კუთხით თქვენი პოტენცია ბოლომდე ამოიწურება. ასე ვთქვათ, სამომავლო პერსპექტივებზე მინდა გესაუბროთ. ძალიან ხშირად ჩვენი შესაძლებლობების 5-10%-ს ვიყენებთ, იმიტომ რომ არის რიგი საკითხების, რომელიც ჩვენს შესაძლებლობებში არ შედის, ის არის სხვა საშუალებებთან კავშირში. ეს ამ პრობლემას მე ვაწყდები ძალიან ბევრ სფეროში. ამ პრაქტიკულად ყველა სფეროში. თქვენ შემთხვევაში თუ არსებობს ეს პრობლემა, სადაც დაუშვათ გარკვეული იდეების განხორციელება ბოლომდე არ ხდება, იმიტომ რომ ამისთვის არის სხვა საშუალებები საჭირო. და რა გეგმები გაქვთ სამომავლო? არაფერი არ არის ადვილი, ყველაფერი არის ძნელად მისაღწევი, თუ ის ღირებული გინდა გამოვიდეს. და სწორად აღნიშნე, რომ აწყდები პრობლემებს, პრობლემებსაც შედეგად უდევს ის, რომ პროექტი ბოლომდე არ არის რეალიზებული, ხო? რა თქმა უნდა, არის ჩემთანაც, ჩემს ირგვლივაც არის ესეთი ხელის შემშლელი პირობები, მაგრამ მე ვთვლი იმას, რომ აი აქედან დახატო ის ტრაგედია და თქვა, რომ ვაიმე დედა ჩვენ რომ ეს არა და ეს არ გვაქვს, ამიტომ იმას არ ვაკეთებ, არ არის მართებული. მაქსიმალურად ადამიანმა უნდა ეცადოს მის ხელქვეით არსებული ყველა რესურსი რაღაცა ტრაგიკულია. ის უბრალოდ თუ გაქვთ თქვენ პირადად განცდა იმისი, რომ მე მქონე როგორ არა, მინდა რომ უფრო მეტი აი ელემენტარულად ტექნიკური საშუალებები მქონდეს, რომ ჩემი აი რაღაც პროექტი უფრო წარმატებული იყოს, ესე ვთქვათ. მინდა რომ უფრო მეტი ხელშეწყობა იყოს, რომ უფრო მეტად სწორად მოხდეს ალბათ ვიზუალიზაცია. რა თქმა უნდა, აი ეს არ უნდოდეს და არ სურდეს ადამიანს და ვერ ხედავდეს კონკრეტულად შემიძლია ვთქვა, რომ რა არის ამისთვის საჭირო, მაგრამ ეს ისეთი დეტალებია, რომ აი სწორად გამიგეზვიათ, უკვე წუწუნზე გადავდივარ და ამიტომ ვთვლი, რომ მაქსიმალურად უნდა შეეცადოს ადამიანმა მის ხელქვეით არსებულისგან რაც უფრო მეტი გამოიყვანოს. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, არასდროს არ უნდა ეს ყველასთვის ესეა და შემოქმედის სხვანაირად არ უნდა არსებობდეს, შევთანხმდეთ ამაზე, რომ დღევანდელი მიღწეულით იყოს კმაყოფილი. და მათ შორის მეც მოვიაზრები ალბათ, არასდროს არ ვარ კმაყოფილი იმაზე თუ რა გავაკეთე. დღეს და აწარმატებაც არ უნდა მიაღწიოს ამა თუ პროექტმა, ამა თუ კონცერტმა, ამა თუ რაღაც ღონისძიებამ, ყოველთვის მრჩება უკმაყოფილების გზნობა და პირველ რიგში მინდა რომ ეს ხარვეზები გამოვასწორო და შემდეგ ვიმუშაო ახალ პროექტზე. შემოქმედება ჩემ შემთხვევაში ესეა რომ ჩვენ ახლა მაგალითად ახლო მომავალში გვაქვს დაგეგმილი რამოდენიმე პროექტი, რომლის განხორციელების შემდეგ ნელ-ნელა ალბათ წარმოიშვება სურვილი რომ შევებრძოლოთ შემდეგს და შემდეგ პროექტებს. ჩვენ რამოდენიმე პროექტი გვაქვს დაგეგმილი ახლა ერთი ადგილზე გვინდა ერთი პერფორმანსი გავაკეთოთ, რომელიც სეზონის გახსნასთან იქნება დაკავშირებული. გვაქვს საბერძნეთის საფესტივალო მოგზაურობა და გვაქვს სოფიის საკონკურსო პროგრამა, რომელიც არის გასაკეთებელი. ამისთვის ვართ მზადებაში, უახლოეს გეგმებს, ესე გეტყვით, რომ ჩვენ უახლოეს გეგმებში დევს ეს ყველაფერი. აი ამის გადალახვის შემდეგ უკვე ალბათ ჩამოყალიბდებით იმაზე, იმიტომ ვამბობ, რომ ჩემს გარდა ჩემ მწვერვალში მუშაობს ქორეოგრაფები, არიან მონაწილეები და მათთან ერთად კონსულტაციის შედეგად გეგმავთ ყოველთვის ხვალინდელ დღეს რა.
მე ფიქრობ, მაინც რომ ჯერ მთავარი სიტყვა ქართული ქორეოგრაფიის გათანამედროვეობის არ არის ნათქვამი, ძალიან საინტერესო გამოწვევის წინაშე გახართ ალბათ ქართველი ქორეოგრაფები და მე ვფიქრობ, მას აქვს უზარმაზარი პოტენცია, რომ ის აქციო გაცილებით უფრო თანამედროვე პროდუქტად და ასე აქ ბოდიში, აქ გამომრჩა იქნებს. აქ არის ორი ფაქტორი. არის რისკი, ჩვენ ვახსენეთ ნოვატორული იდეები და აზრები, რომელიც ყველამ უნდა აკეთოს, ეს ერთი და აქვე ამას მოსდევს მეორე, შიში, why to რაიმე არ დავაშავ. შიში აპყოლებს თავის სკოლაზროვნებას. გეთანხმები, შიში აპყოლებს ამას და ამიტომ ვთვლით, რომ კი, უნდა იყოს რისკიანი და ამ რისკში მე ვუსურვებ არა მარტო ქორეოგრაფებს, ყველა შემოქმედს ის რომ ეს რისკიზე უნდა წავიდეს სულ ყველა, რა თქმა უნდა და არ არის ჩვენს ქორეოგრაფიას ჩემი აზრით აქვს უზარმაზარი პოტენცია იმის რომ გაცილებით პოპულარული იყოს ის და უბრალოდ გისურვებ წარმატებებს და მართა სასიამოვნო პროცესია ალბათ დარწმუნებული ვარ თქვენი ძალიან ბევრი მოსწავლე იქნება ძალიან წარმატებული და თქვენ ამით ამაყი იქნებით ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ რომ დღეს პროექციის სტუმარი იყავით საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიაში წარმატებები დიდი მადლობა ზვიად მადლობას ვიხდი მთლიანი მწვერვალელების სახელით მადლობა შენ მადლობა მთლიან გადაღებ ჯგუფს აჭარის ტელევიზიას რომ მოგვეცა საშუალება მესაუბრა პირისპირ ჩვენ შესახებ. არ გაბრძანდებოდეთ.